pedagogebistvis kvalifikatsiis amaghleba am adamienebze zrunva sored amitom chven shevkmenit masterlobis sakhli sadats 24 saats ganmalobashi titol pedagogs chven vatreiningebt imisatvis rata mat shezlon sasertifikatsio gamotsdebis chabareba chveni amotsana aris mati kvalifikatsiis amaghleba da gamotsdaze mati tsarmateba aris chveni namdulat chveni amotsana da ara vinmis chajra ak rodesats saubrobdit chven S-a certificat și am văzut că se va liberaliza ZDA, matul este meti confort și șeknaze, a cât și ho asta scoada scoală. Anu am văzut că se rodnule centre, dar mi se hanzonele, i hrebuda, oprom, cât se criteriu, mi se șemu, mi se agen. Dam dulat. Dar atom. Tu, kim, cât se criteriu, mi se gauli ședegat, ce mi-e vreo, tu, că te smasai, vleps. Rato, nu ai cum să-ți mi-e vreo, să-ți hanzi postul, stai, n-a trebuit să-mi strâng. Ce ni am scenarii, masta lui blebis, ასევე სამუშაო ადგილას კომფორტული გარემო შექმნა. Ეს არის ჩვენი ამოცანა. Ჩვენი ამოცანა არ არის ვინმეს ჩაჭრა. Ჩვენ სპეციალურად ამიტომ დაგვყავს და მათ აქვს საშუალება რომ მივიდნენ მასწავლებლის სახლში და აიმაღლონ კვალიფიკაცია, სადაც ტრენერები ზუსტად იმ პროგრამას ასწავლიან, რომელიც მათ მომავალში დასჭირდებათ. მათი ამოცანა ჩაჭრა იყო? Არა, ლოგიკურად ისმის ეს კითხვა და კოკა. Არა, ჩვენ ჩვენი ამოცანა იყო რომ მეტი კომფორტი შეგვექმნა პედაგოგებისთვის. ჩვენი ამოცანა იყო რომ მეტად უფრო კომფორტულად ეგზნოთ მათ თავი გამოცდებზე. Ამავე დროს გამოცდების გავლა, სასერტიფიკაციო გამოცდების გავლა მასწავლებლებისგან გულისხმობს თუ არა და მიზნად ისახავს თუ არა იმაში საზოგადოების დარწმუნებას, რომ გამოცდა გავლილი მასწავლებელი და სერტიფიცირებული მასწავლებელი არის უკეთესი მაღალი კლასის. Ხომ ასეა? სერტიფიცირებული პედაგოგი არის გადამზადებული პედაგოგი, ჩვენი ამოცანა არის პედაგოგს შეუქმნათ მეტი კომფორტი გამოცდებზეც და ჩვენ სპეციალურად ამისათვის გავხსენით მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს მათი კვალიფიკაციის ამაღლება. Იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა არის რომ ეს პედაგოგები სკოლაში ასწავლიდნენ, მათ ქონდეთ სამუშაო ადგილი და იზრუნონ მომავალ თაობას. Მეტი კომფორტი ამ შემთხვევაში ნიშნავს მობიერებას შეფასებისას თუ მობიერებას საკითხების შეთავაზებისას. შეუქმნათ ყველა პედაგოგს დაცილებით უფრო მეტი კომფორტი როგორც გამოცდების დროს, ასევე სამუშაო ადგილის დროს, სპეციალურად ამისთვის ავაშენეთ ჩვენ პედაგოგის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამზადებენ მასწავლებლებს სწორედ იმ გამოცდისთვის, რომელიც მომავალში მათ მოუწევთ და იმ პროგრამით, რომელსაც მათ მომავალში ექნებათ საქმე. კვალიფიკაციის ამაღლება, როგორც მესმის, არის ამ გამოცდების მიზანი და დარწმუნება საზოგადოებისა და შემდეგ სამინისტროსის იმაში, რომ ჩვენ ვიღებთ კვალიფიკაცია ამაღლებულ მასწავლებლებს. Და როგორ დაგვარწმუნებთ იმაში, რომ შედარებით მობიე და კომფორტულ გარემოში ჩაბარებული გამოცდების შედეგად ჩვენ არ მივიღებთ სუსტ მასწავლებელს? ჩვენი ამოცანა არის თითოეულ პედაგოგს შეუქმნათ კომფორტული გარემო იმისათვის, რომ მან მოახერხოს მისი კვალიფიკაციის ამაღლება. ამისათვის შევქმენით ჩვენ მასწავლებლის სახლი, სადაც 24 საათის განმავლობაში ჩვენი ტრენერები ამ პედაგოგებს ატრენერებენ სწორედ ზუსტად იმ პროგრამით, რომელიც მათ რასთანაც მათ მომავალში ექნებათ საქმე. Მოდი გადავიდეთ მესამე მიზეზზე, რომელიც საინტერესო იქნება ასევე განსამარტებლად. ბრიფინგზე თქვენ ახსენეთ ეთნიკურ უმცირესობებთან განსხვავებული მიდგომა და ჩვენ ბრიფინგზე ამას დააკლდა და კონკრეტება. Რა იყო სამინისტროს მიდგომა და რა იყო ქავთარ ნემნაშვილის? Ჩვენ გვაქვს ატესტატი, რომელიც მოიპოვება საატესტატო გამოცდის შემდგომ. Მაგრამ ვისაც სურს, რომ გააგრძელოს სწავლა და ეს არის ბილეთი ერთიანეულ გამოცდებზე გადასასვლელად. ვისაც არ სურს გააგრძელოს საქართველოში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა და მას აქვს სურვილი, რომ წავიდეს უმაღლეს სასწავლებლებში სხვა ქვეყნებში, მაგალითად ეთნიკური უმცირესობები თავისი წარმომავლობის ქვეყანაში უნდათ რომ გააგრძელონ სწავლა, ჩვენ მათ ამის საშუალებას ვაძლევთ, მათ ენიჭებათ ატესტატი, რომელიც აძლევს მათ იქ სწავლის საშუალებას და არა საქართველოში. გამოცდების ეროვნული ცენტრის მიდგომა იყო სხვა, რომელიც ამას კარგი. Თუ ძალაში დარჩება გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების გაწყვეტილება დატოვონ ეს სამსახური, საინტერესოა რა ვადაში აკომპლექტებთ თქვენ ამ უწყებას?